ძალიან გთხოვთ, ისაუბროთ ნევროზის დროს, როგორ უნდა ვმართოთ თავი და რომელი ლოცვების კითხვა შეიძლება. გარეთ გავდივარ თუ არა? სულ მთქნარება მიტყდება, გუნება განწყობა მეცვლება. ის რასაც ადამიანები ერთ შეეძახიან ნევროს, ამას თავისი სულიერი საფუძველი აქვს შემოძვირფასებული და სულიერად ეს ყველაფერი ბოროტი ძალის ბრალია რასაკვირველია. ნევროზი შეიძლება სხვადასხვა მიზეზით იყოს გამოწვეული. როგორც წესი ამას რაღაც ადამიანის რაღაცა ყოფითი პრობლემები იწვევს ხოლმე. ამ შემთხვევაში არ ვიცი შემოძვირფასო შენი ნევროზი რისგან არის გამოწვეული, რისი ბრალია. როგორ უნდა მართოთო თავიო ესე დროსო და რომელი ლოცვების კითხვა შეიძლება თქვენ მძანებთ? მე ესე გირჩევდი, ჩემოკარგო, რომ პირველი რაც ესეთი უნივერსალური რჩევაა ხოლმე ყოველთვის, უპირველეს ყოვლისა ისევ და ისევ ამას გეტყვით, უპირველეს ყოვლისა იცხოვრეთ ჯანსაღი ეკლესიური ცხოვრებით. მე არ ვიცი თქვენ ამ შემთხვევაში ყავთ თუ არა სულიერი მოძღვარი, მარხულობ თუ არა, ლოცულობ თუ არა, ამბობ თუ არა აღსარებას, ეზიარებით თუ არა. თუ აი ამ ყველაფერს არ აკეთებთ, მე მინდა პირველ რიგში ეს გირჩიოთ, რომ აუცილებლად დაიწყეთ აქტიური ეკლესიური ცხოვრება, იხემძღვანილეთ სულიერი მოძღვრის რჩევებით, რომელსაც აირჩევთ, და ის დაგეხმარება ძალიან. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. ზოგადად ეკლესიური ცხოვრება, რაც თქვენი უფლისადმი ერთობის გამოხატულება არის, აუცილებლად განსდევნის თქვენგან აი ამ ბოროტ ძალას, რომელიც ცდილობს თქვენ დისკომფორტში გამყოფოთ სულიერად და აი ესეთი ნევროზი ქონდეთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ნევროზი სხვადასხვანაირი არსებობს. არსებობს აქტიურად გამოხატული, არსებობს ჩუმი, ძალიან ისეთი მძაფრი, შეიძლება არ იყოს ისეთი მძაფრი და ადამიანს არც ეტყობოდეს ეს ყველაფერი, მაგრამ აი თვითონ გრძნობდეს თავს უდად. და როგორც გითხარით, მიზეზები სხვადასხვა არის ყოველთვის ამ ნევროზის გამოწვევი. თუმცა საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ გიტყვით, რომ უმთავრესი მიზეზი არის ყოველთვის ბოროტი ძალა, ადამიანის შინაგანი მოუწესრიგებელი სულიერი სამყარო, მოუწესრიგებელი დამოკიდებულება მის ღმერთთან. და მე რასაც უყურებ და ვაკვირდები, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ დაალაგოს თავისი ურთიერთობა უფალთან, ავტომატურად ეს ნევროზებიც კვავლივით ქრება. ამიტომ მე ესეთ რამეს რჩევას მოგცემდით, რომ თუ კი თქვენ არ ცხოვრობთ ეკლესიური ცხოვრებით, უპირველეს ყოვლისა დაიწყეთ ეკლესიური ცხოვრება აქტიურად. აი მერე დააკვირდით უკვე თქვენს თავს, კვლავ გექნება თუ არა ნევროზი. რაც შეეხება მთქნარებას, რომ ამ თუ გარ თუ არ გავდივ გავდივარ თუ არა მთქნარება მიტყდებაო, აი ეს მთქნარება იცოდეთ, რომ პირდაპირ, აი როდესაც ესეთი უმიზეზოდ ხდება, მე აი ხშირად ვარ დაკვირებული კიდევ სხვადასხვა ადამიანებზე, რომ მთქნარება უტყდებათ ხოლმე ლოცვის დროს, აი როცა დაიწყებენ განსაკუთრებით ძილისინა ლოცვებს. არა იმიტომ, რომ მათ ეძინებათ, არამედ იმიტომ, რომ იცოდეთ, რომ ეს არის ბრძოლა ეშმაკისაგან. აი რაც დავკვირები ვართ, იცით, აი ერთი წუთის ინტერვალით ამთქნარებენ ადამიანები ლოცვის დროს. ეხლა შეუძლებელია, რომ ესე ხშირად ამთქნარო, ეს არის აშკარად რაღაცა არაბუნებრივი, რომელიც არის ხოლმე გამოწვეული ბოროტი ძალისაგან. თუმცა რა თქმა უნდა, ხა მთქნარება ზოგადად თვითონ ფიზიოლოგიური მოვლენაა, მაგრამ იცოდეთ, რომ ესეთ დროს, როდესაც გიტყდებათ მთქნარება, ეს ყოველთვის გამოწვეული არის ბოროტი ძალისაგან და ეს არის ყოველთვის რაღაცა ბრძოლის გამოხატულება. ამ დროსაც ეხა არ ვიცი, ხა თქვენ ბძანებთ, რომ აი როდესაცო გავდივარო გარეთო, მაშინ მიტყდება მთქნარებაო. დაახლოებით იგივეა, ჩემოკარკო, ანუ ჩემი რჩევა არ იცვლება ამ შემთხვევაშიც. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ იცხოვრეთ სწორი ეკლესიური ცხოვრებით. ეხლა რომ მეუბნებით, რომ აი რა წავიკითხო, მე გირჩევდით, რომ ფსალმუნი იკითხოთ.
ოღონდ ესეც აუცილებლად სულიერი მოძღვრის რეკომენდაციით და კურთხევით. იმიტომ როგორც პავლეს ბასილი დიდი ეკლესიის ერთ-ერთი უდიდესი მამა ბრძანებს, ისე არაფერი არ აფრთხობს, ეშმაკებსო როგორც ფსალმუნთა კითხვა, ამიტომ მე მინდა გირჩიოთ, რომ აქტიურად იკითხეთ ფსალმუნები და ნახავთ თქვენ თვითონ შედეგს. მე ჩემ თავზეც გამომისწია ეს და ამიტომ მინდა რომ თამამად გირჩიო თითოეულ თქვენთაგანს, რომ გახდით აქტიური მკითხველები ფსალმუნებისა, რა თქმა უნდა ეცადეთ, რომ გაიაზროთ ის, რასაც კითხულობთ. და ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მეტ შედეგს მიიღებთ.